ვარ თუ არა მარიხუანას დეკრიმინალიზაციის მომხრე? როგორ კატეგორიულად ვარზო ამასთან დაკავშირებით და უბრალოდ მიუღებელია. და მიზეზი რატომ? მიზეზი თუნდაც იმიტომ რომ ახალგაზრდობა უჭდება, ანუ მიუღებელია უბრალოდ ჩემთვის ეს თავის სხვა ფერაქსიოთ. რა თქმა უნდა ვარ, რადგან არ შეიძლება ამის გამო ადამიანს სიხეში სვადო, ნუ უბრალოდ ალოგიკურია. და სირცხვილიცაა, ანუ პირველში სირცხვილია, იმიტომ რომ ალოგიკურია. მნიშვნელობა არ აქვს ამ სიმართლეს თქვა. არ ვარ მოხმარებელი და არ მაინტერესებს ამ თემებს. ანუ სიცხის სამართლებლად უნდა ისწავლოს თქვენი ძე. არა, სიცხის სამართლებლად არ უნდა ისწავლოს, ეგ მიუღებელია ყველა შემთხვევაში. მარიხუანის მოხმარებელის მოხმარებისთვის ადამიანი სიხეში არ მაჯდებოდეს რა. წინა ამდებდა. და რატომ? ანუ მე ასე მგონი ეს გააფუჭებს ჩვენ სახალხოს. თუ ადამიანს მოსას, თავის საქმეს თონიზეს, რაც უნდა ის გააკეთებს, მარტო ღმერთის ნება. ეგენი არიან ავადმყოფები შულო და უნდა იმკურნალონ და აწვინონ სამთავროში. ვინცას აღებს ის უნდა ისწებოდეს, ვინც ყიდის მომხარებელი უნდა იმკურნალონ. ანუ ციხეში არ უნდა ყავნა. მე წინამდე გვე მაგის საშინი. ახალგაზრდები მაგას ეცეგა, ნუ იო ავანტოპოვენ და ამისათვის არა საჭიროა მიუღებელია. ხარ თუ არა მარიხუანას დეკრიმინალიზაციის მომხრე? დიახ ვარ. რატომ? იმიტომ რომ ის რაც შეიძლება кайფს განიჭებდეს თან ესეთი იოლის სახით, არ შეიძლება იყოს იმის გამომწვევი რომ დაგიჭრონ ციხეში და მოგცემ სასჯელი ამის გამო და უარესისკენ მოგწოდო. ორი ბიჭი მესდება და ყოველდღე ხარ მომოვიდეს ჩემი ბიჭები ესე. მარიხუანაში მოწეულები და რა თაობა გაიზრდება წესიერები? რა მგონია, გადაჭი ისედაც რანი ვარ და რანი დავჭებით არის? Ну, დეკრიმინალიზაციის მომხრე ვარ, იმიტომ რომ ჩემი აზრით ნაღდათ არ უნდა ჩასვან ადამიანი იმის გამო რომ მომხმარებელია, მაშინ შეიძლება ალკოჰოლის მომხმარებელიც ჩასვან, ხო ციხეში ახლა. Ну, არ არის მძიმე ნარკოტიკი, მე პირადად რაღაც პრობლემები შემექნა მაგასთან დაკავშირებით და ძალიან უსიამოვნო. მაგალითად, მართვის მოწმობა არ გამაჩნია დღესდღეობით იმის გამო, რომ მომხმარებელი ვარ მარიხუანის. ვთვლი, რომ არაფერ შუაში არ არის მაგალითად მართვის მოწმობა და მარიხუანა, არანაირ კავშირში არ არის ერთმანეთი. გვინდათ, რომ აკრძალული იყოს საქართველოსში, ვაში არ შემოვიდეს ეს მარიხუანა. მოწევა ისჯებოდეს ის სამართლებრივად? დიახ. დეკრიმინალიზაციის მომხრე ვარ და ვფიქრობ, რომ არ უნდა ითვალისწინებდეს პატიმრობას საერთოდ. მოხმარება უნდა იყოს თავისუფალი, ვინც მოიხმარს, მოიხმარს, ვისაც არ უნდა, ისაც არ მოიხმარს. Ну, реалობა მაინც ისეთია, რომ ვისაც მოხმარება უნდა, მაინც იყენებს მარიხუანას და შესაძლოა თუკი თავისუფალ არჩევანს მივცემთ, უკეთესი იქნება, ვფიქრობ.